დილა მშვიდობის. ცოტა გვიანი დილა. 12:25 წუთი. დღეს რაღაც მეორე ცვლა ვარ, ამიტომ ცოტა რამეს ჩამეძინა. იმიტომ რომ ცოტა რა ვიცი, რეჟიმი აერია და როგორც ჩანს, იწვა ლოგინში, იძრიალა და ალბათ სადღაც დილისკენ ჩაეძინა და მაგ დროს რო წვებოდა ალბათ მაგ დროს გამომეღვიძა და მოკლედ შევიბრუნე ძილი და ცოტა ხნის უკან გავიღვიძე. ესეთი ამინდია გარეთ. ეს გუშინ იყო თუ როდის იყო ძალიან ის იყო ისეთი დაჟე ვიფიქრე მეთქი ახლა ან თოვლი ან წვიმა წამოვთქო. ხო და ესეთი ამბები. რო გავიღვიძე, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სახე მქონდა დაჭმუჭნული, ეთქობა ისე მეძინა, რომ ხაზები მქონდა სულ. ახლა მოვადო ყავა. ცოტა ხანი ესე წყნარად ჩემთვის დავждები. თან მაქვს დრო რომ თქვენც გელაპარაკოთ და სანამ მე სუპი მინდა გავაკეთო. ჩართული მაქვს ჩემი საყვარელი ბლოგერია ბრიტანელი ზოელას დახიან ზოეს აქვს ორი არხი და მოკლედ დაიწყო ჩვეულებრივი ესეთი სტანდარტული არხები რო არა როგორც მაგალითად beauty канал beauty არხი და ესეთი რაღაცები რა მოკლედ რაღაცეები სხვა ესეთი ოფიციალური და მე უკვე გადავიდა ანუ მეორე გახსნა ოჯახში რა ხდება როგორ და რაღაცა. სხვათა შორის როგორც წესი ისეთ ოფიციალურ ასე ვთქვათ არხებს უფრო დიდი აუდიტორია ყავს ხოლმე, იმიტომ რომ უფრო ისეთია რა შოუები იქმნება და უბრალოდ ცხოვრება რა ყოველდღიური. მოკლედ მაყურებლების თვალწინ დაქორწინდა, შვილები შეეძინა და ასე ვთქვათ, დიდი ხანია იღებს რა ვიდეოს. ხა რა მინდა საერთოდ YouTube-ზე მინდა ვისაუბრო ქართულ YouTube-ზე. ეს ჩემი დაკვირვებებით, რასაც მე ვაკვირდები ამდენი ხნის განმავლობაში და სხვათა შორის ვლოგების, რასაც მე ყოველდღიური ვლოგების როგორც ვიღებდი ხოლმე, ხა ყოველდღიური აღარ ქვია ხო? ვერც ვახერხებ თორე გადავიღებდი ყოველდღე. ესე იგი ჯერ იმას ვიტყვი რომ ხმა რატომ აქვს ესეთი. ვიცით ვინც ახლები ხართ ახველებ ეს დღეები გაცემული ვიყავი და უკეთესად ვარ ხო? სამსახურში დავდივარ თავისთავად, სხვა გზა არ არის, უნდა ვიარო. მომხმარებლებიც კი რჩევებს მაძლევენ რა წამალი დავლიო და ერთმა მითხრა რაღაცა წამალი ეხლა ვიგეთყვით. ეს აბებია საწუწნი. მე რატო არ იწმინდება ეს? და რაღაცა მჭირდება ისეთი რომ კარგად გავწმინდეს. მაგათაც ხელს ახდენს. ხო, რას ვამბობდი? ხო და რას ვაკვირდები წლების განმავლობაში? ყოველდღიური ხო, არ მინდოდა საერთოდ ქართულ პლატფორმაზე ყოველდღიური ბლოგების საერთოდ YouTube არხის გაკეთება ქართულ ენაზე, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ჯერ მაშინ რა 2013 წელი იყო 2012-13 ვიცოდი რომ საქართველოში ვერ გაიგებდნენ არც აუდიტორია არ იქნებოდა დიდი, იმიტომ რომ ძირითადად უფრო თინეიჯერები და ესეთი კონტინგენტი უყურებდა, ისიც უყურებდნენ უფრო უყურებდნენ არ ქვია და უფრო ალბათ მუსიკებს უსმენდნენ,
მასიურად ვიძახით, არა ის ერთეულები იყო, ვინც იცნობდა PewDiePie-ს, მაგალითად ჩემი უსაყვარლესი იუთუბერია PewDiePie. მისტერ ბისტი მის ვიდეოებზე გაიზარდა, რომ იტყვია და ოცნებობდა და მე მგონი გადაასწრო კიდევაც აუდიტორიის თვალსაზრისით, მაგრამ PewDiePie მაინც ლეგენდაა ჩემი აზრით და ვერავინ ვერ შეეძრება. სხვათა შორის PewDiePie-ს ჰქონდა ესეთი სკეჩები, ასეთი ვიდეოები და ახლახანს დაიწყო ესეთი ვლოგების გადაღება რა. ცოლად შეირთო ასევე იუთუბერი და შვილი შეეძინათ. პატარა ფელიქსა. ანუ PewDiePie-ს ნამდვილი სახელი ფელიქსი. და კოპიო, მამამისის კოპიო, თან მე მშობლებიც რომ ნახე, ძალიან ახალგაზრდა მშობლები ყავს და მამამის გავს თვითონ ეს ფელიქსი და ფელიქსი კიდე თავის შვილი. მოკლედ ალბათ ბევრს არ გაინტერესებთ. ხო, ხოლოდ ალბათ მას მოხდება ყურში, ვინც იცის ვინ არის PewDiePie. ის საკმაოდ სამართლიანი ადამიანია და როცა რაღაცას ხედავდა YouTube-ზე ვთქვათ სამართლობას და რაღაცა არ მოსწონდა, ან კიდე პოლიტიკაში იყო თუ სად, მოკლედ ღიად ამბობდა, ღიად ლაპარაკობდა, თან ესე მასხარობდა რა მოკლედ. ხო რა მინდა ეხლა ჩემი დაკვირვებებით რა ქართულ YouTube-ზე ძალიან ბევრი ნიჭიერი იუთუბერია, ძალიან მომწონს ეს გუნდური მუშაობა, ანუ შოუებს რო დგავენ, იგივე Hungry Man-ი, საერთო კაცი თუ ასეთ კაკო და მრავალი მაპატიეთ თუ არ ჩამოთვალე ყველას დავთ განსაკუთრებით კიდე უყურებ ხოლმე გიორგი ვარდასალიძეს, იცით ძალიან კარგად მსახიობია და ვლოგებიც აქვს ხოლმე და ისე ასე ვთქვათ, ეს მოტოტურები მომწონს ძალიან და ისე განვიცდი ხოლმე მარტო უცხო ქვეყანაში რომ მიდის ხოლმე თან ამხელა გზაზე მოტოთი და რაღაცა როგორც საკუთარ შვილზე აი ესე ვღელავ ხოლმე რაღაცნაირად, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩემი შვილის თაობა. ხო და რა მინდა ეხლა ვთქვა ქართულ YouTube-ზე, აი ვლოგების თანხმით. ანუ ვლოგერები ვინც არიან, ყოველდღიური ვლოგებს ვინც იღებენ, ნუ ეხლა ყველაზე არ მაქვს საუბარი, მაგრამ არის ჩვენთანაც არის ეს პრაქტიკა, რომ ეტყვიან აი ეს ნაკრუტკები ეძახიან, რუსეთში ეძახიან ნაკრუტკას, ანუ ყველა გზებით როგორღაც გაფიარებას, აი მოდით პირდაპირ ვთქვათ, დარისულების შეგროვება, ანუ გამომწერების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ყველაზე თვალნათლივ ჩანს საერთოდ ზოგადად, როცა აუდიტორია ყავს, ვთქვათ, იუთუბერს, თავისთავად იმ აუდიტორიის მესამედი მაინც უყურებს, ხო ესეა საერთოდ სტატისტიკურად ესეა ყოველ შემთხვევაში YouTube-ზე. და დაუშვათ თუ არის 50,000, აქედან სულ ცოტა 15,000, 10,000 მაინც უნდა უყურებდეს თითო ვიდეოს. ნუ ესეა საერთოდ. როცა ეს არ ხდება, ხო, აქ უკვე დიდი კითხვის ნიშანი ჩნდება, რომ რა ხდება. რატო ამხელა თუ ადამიანებმა გამოიწერეს, სად არიან ეს ადამიანები, რატო არ უყურებენ, ხო? თან ნუ კაი ვთქვათ, ავსტრალია სიტყვაზე რაღაცა დავუშვათ, ხო, ესეთი რაღაც, მაგრამ რაღაცა დროის მერე მაინც უნდა დაგროვდეს ის ნახვები და ავიდეს ამ 15-20,000-ზე თითო ვიდეო, ხო? ხო და ძალიან საინტერესოა ეს, მაგრამ ნუ ეს იცით როგორი რაღაცა ახლა YouTube-ი ამასაც აქცევს ყურადღებას, Google-ის გუნდი საკმაოდ კარგად მუშაობს და ხედავს ამ სტატისტიკას და როგორც წესი არ არის კარგი არხისთვის, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ უკანაც დახიოს ესეთი არხი, თვალსაზრისით, ანუ ესე რო იძახიან პრადვიჟენიის თვალსაზრისით და არ გაქაჩონ რა რო იტყვიან და მოკლედ ეს იუთუბერების საყურადღებოდ თუ ვინმე არის ესეთი და ეს ამას აკეთებს, ასე ვთქვათ, ხრიკებს მიმართავს რაღაცნაირად ესეთი იმითი
მოიმატოს გამოწერები. აა აა ამას აქცევენ ძალიან დიდ ყურადღებას. ეხლა გეტყვით რატომ. იყო ეს რუსულენოვანი არხი რომ მქონდა, მაშინ იყო მოდაში взаимная подписка რა, მოკლედ გამომიწერა, გამოგიწერდა ესეთი რაღაცეები რა და ასეთ რაღაცასაც აქცევდა ყურადღებას YouTube-ი, იმიტომ რომ იყო ხშირი შემთხვევა, რომ ის ვინც გამოგიწერდა ან მერე აუქმებდა გამოწერას და ეს წინსვლა ეს ანუ წინ უკან ეს გამოწერა გაუქმება, ხო იგრძნობოდა ეხლა. და თან კიდევ ეს მაყურებლების ისა და მოკლედ იყო იქ ერთი ვიღაცა მომწარჩევა ესეთი რაღაცა, რომ თუ ადამიანს უნდა არხის ყურება და თუ მოსწონს, ხო, არც თქმა არ სჭირდება გამოიწერე, თვითონ მოძებნის იმ ღილაკს და თვითონ დააჭერს. და ეს ძალიან კარგად გავითავისე მოკლედ და იმიტომ ვერ ნახავთ 1000-ში ერთხელ თუ მithქვამს მოდის გამოიწერეთ მეთქი არხი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ყოველ ვიდეოში ამას ვერ ნახავთ, რომ მე ვამბობდი ამას, ხო? ნუ ვისაც უნდა, ის მომძებნის კიდევაც, არც მოძებნის კიდევაც და გამოიწერს კიდევაც, არც ხო? ხო, ნუ ამას შევშოთ, ხო და მერე ესე იგი აა იყო ესეთი არის პირდაპირ როცა YouTube-თან გაქვს, ასე ვთქვათ, ხელშეკრულება და იყო, ასე ვთქვათ, პარტნიორული ესეთი გუნდები იყო, რომლებიც გთავაზობდნენ, ანუ რაღაც ხელშეკრულებას, ასე ვთქვათ, დადებდი, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტის ხელშეკრულებას. შენეთა ხვებოდი, ვთქვათ, მათ პირობებს და პროცენტი იყო მეტი ანაზღაურების თვალსაზრისით. აი, მაგალითად, ეხლა YouTube-ი, რა ვთქვათ, დავუშვათ 40%-ს თუ 50%-ს იღებს, ხო? თქვენი ნაშრომის ნახევარი ფაქტიურად მიაქვს, ნუ ასეც უნდა იყოს, იმიტომ რომ ამ პლატფორმას შენახვა ხო უნდა გამართული უნდა იყოს ყველაფერი, მოკლედ სრული უფლება აქვს თვითონ ამეპატრონე როგორც უნდა რა წესებსაც დააწესებს, მაგრამ მაინც ზარავდება იუთუბერი, ავტორები ასე ვთქვათ და პარტნიორულ ასე ვთქვათ იმას მიმართავდნენ ხოლმე რა ავტორები, ბლოგერები და მე ვიყავი ესეთი უკრაინული პარტნიორული ის მქონდა ხელშეკრულება და თავიდანვე რომ დავდე ხელშეკრულება ყავდა ჩემი პირადი ის ასე ვთქვათ ვისთანაც ანუ კომუნიკაცია მქონდა დაურეკია კიდევაც რაღაცა რჩევები მოუწია და ჩემ ვიდეოებში უფრო მეტ რეკლამას აინტეგრირებდა და უფრო ასე ვთქვათ კაჭავდა რა მოდით ასე ვთქვათ კაჭავდა ჩემ არხს და დასვლა დამახველეს მოგპატიეთ ხო და მოკლედ საბოლოოდ ნუ თან რა ქონდა პლუსი ამ პარტნიორულ ხელშეკრულებას ის რომ ნებისმიერი თანხა რო დაგროვდება შეგეძლო ანუ მგონი $10 ზემოთ, $5 ზემოთ იყო, უკვე შეგეძლო გამოგეყენებინა რა, ანუ ხო არის YouTube-ზე მაგალითად 70 რომ მოგროვდება, მერე გიხდიან, ხო, მანამდე ვერანაირად. ხო და ეს პლუსიც ქონდა და არის ბევრი ესეთი პარტნიორული ასე ვთქვათ პროგრამები, რომლებიც გინახდებენ შენ გამომუშავებულს. ხო. ხო და ეს რაც შეეხება პარტნიორულობას. ხო და მითხრა თვითონ ამ ჩემმა პირადმა ასე ვთქვათ მრჩეველი იყო თუ როგორ ქვია, ну მოკლედ ჩემი ასისტენტი. რომ ძალიან კარგი ისა გაქვსო სტატისტიკაო. საერთოდ ესეთ რაღაცებს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს YouTube-იო, ზოგადად. ანუ დარღვევები რო არ იყოს, დარღვევებში შედის ესეც რომ მაგალითად თვითონ ვიდეოში ნარს ეს კუთხით არის იქ აკრძალვები რა თემები არ შეიძლება განიხილებოდეს ვიდეოში არის აი მაგალითად როგორ ვთქვათ ხო მოწოდებებიც არაფრით არ შეიძლება YouTube-ზე ესეც ცუდად აღიქმება მოკლედ ძალიან რაღაც წესები არის ვისაც საკითხული აქვს იცის და
ასრულებს, ხო. არ შეიძლება არავის პირადი ინფორმაციის გამჟღავნება, ნებართვის გარეშე ვინმეს გადაღება და ასე შემდეგ რა, ესეთი რაღაცები. და საავტორო თავისთავად საავტორო მუსიკის გამოყენება მაგაზე ხა დიდათ ისეთი ის არ არის, იმიტომ რომ შეიძლება არ იცოდე თქვა გამოიყენო მე და გიბლოკავენ და გეუბნებიან, რომ არ არის ეს ისა და თვითონ ავტორი არ გიჩივის, მაგრამ მონეტიზაცია გექნება გათიშული და ესეთი რაღაცებიც არის და მოკლედ ყველაფერს ვიცავდი როგორც ჩანს და ასე ვთქვათ მოწონება დაიმსახურა ჩემმა მაშინელმა აქმა. ხო, კაი. ეს რაც შეეხება ახლა შევაქი ჩემი ადრინდელი არხი და ის ცოდნა და ის რაც ვიცოდი და კიდევ წლებთან ერთად მე ახალ-ახალი კიდე რაღაცები დაემატა YouTube-ს. ხო, და კიდე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ნუ რავი, ნუ შეადარებს TikTok-ს და YouTube-ს ერთმანეთს, იმიტომ რომ TikTok-ი არის მე მაპატიეთ და სანაგვე, საღორე, აი არ მომერიდება და ვიტყვი. მე მაპატიოს იმას, ვინც მართლა კარგ კონტენტს დებს TikTok-ზე და სასარგებლო რაღაცებია და არის ხელოვანი ადამიანები და მაგრამ იმათ ფონზე ისინი კარგებიან, მათ ნახვები საერთოდ ფაქტიურად არ აქვთ. ნუ ესეა. ის ასე ვთქვათ, უფრო ორიენტირებულია რაღაცა ისეთი დაბალი კლასი, აი დაბალი როგორ დაბალი დონის განცვაგინება და რაღაცა აი განცვაგინებაზე გამახსენდა. YouTube-ზე დაკვირვებული ვარ ჩვენ ქართულ YouTube-ზე. მაყურებლები იმდენად, ანუ ჩვენი საზოგადოება იმდენად არის მიჩვეული ტელევიზიიდან კრიტიკას, ლანძღვას, ვიღაცის ასე ვთქვათ, თრევას და ასეთ რაღაცას ეს უკვე აი რაღაცნაირად სისხლში გაუშვდა მე მგონი უკვე ხალხს და რაღაცა ეს არის როგორ ვთქვათ, აი სეირის მაყურებლები ძალიან ბევრია. არ მივაყენებ შეურაცხყოფას ერთეულ ადამიანებს, რომლებიც მართლა კულტურულები წესიერები, საერთოდ რომ აღიზიანოთ ესეთი რაღაცები და ზოგი ტელევიზორსაც არ უყურებს ამის გამო, ძალიან დიდი პატივისცემა ჩემგან, იმიტომ რომ მეც არის ხოლმე კი რაღაცა როცა საჭირო რაღაცას მოვისმენ გავიგებ, იმიტომ რომ უნდა იცოდე ხო, მაგრამ ის რომ აი ესე ჩაუჯდებიან ხოლმე და მოსწონთ ეს ისა, ერთმანეთს როგორ წეწავენ და რაღაცა ეს როგორ გლიჯავენ. მოკლედ აქედან გამომდინარე YouTube-ზეც იყო ესეთი პრაქტიკა რუსეთშიც იყო სხვადასხვაის, ვინმე ამოირჩევდნენ რომელიმე იუთუბერებს, თან ირჩევდნენ იცით როგორ ხედავდნენ რომ რაღაცა პერსპექტიულია, რაღაცა წინ მიდის მისი არხი კაი ტემპებით და რაღაც აუდიტორია და რაღაც, ხო, აი შურის მომენტი ხდები და უსაფრთხებოდნენ და რაღაცებს უგონებდნენ ისა ესა რომ გაეშავებინათ რა მოდით ასე ვთქვათ და ასე ვთქვათ, დაეხიათ უკან რა, რომ თვითონ ესე რომ ვთქვათ, ბრძოლა წესრიგის გარეშე რომ ჩაეხიათ უკან და თვითონ გაწეულიყვნენ წინ. აქაც არის ეს რაღაცა და აი ვინც საერთოდ ვინმე ლანძღა, აგინა, გამოაჭენა, თუ როგორ იტყვი ნუ აი ესეთი ცოდვის გზით მოპოვებული რაღაცა, რა ვიცი, მე მგონი ადრე თუ გვიან ის რაღაცა ბუმერანგი მაინც დაბრუნება აუცილებლად და პასუხს აგებენ, მაგრამ მე მახსენდება ერთი მოსკოვში ცხოვრობს ის გოგო, კარგი ბავშვი იყო, აი მართლა ბავშვი იყო და იღებდა ჩვეულებრივ ვიდეოებს, უყვარდა გოგოს კითხვა, წიგნების კითხვა, რაც ძალიან დიდი იშვიათობაა ჩვენ დროში, იქ უფრო იცით როგორი თაობა წამოვიდა ეს ფასონა რაღაცა ვილანძებოდნენ, იგინებოდნენ, რაღაცა სვავდნენ, დროს ატარებდნენ, რაღაც იპრაჭებოდნენ, მოკლედ ერთი ამბები რა. პლასტიკური ქირურგია და ის აპიარებდნენ. და ეს იყო ჩვეულებრივი გოგო რა, ანუ ნორმალური, მოდით ასე ვთქვათ, მათ ფონზე. და მოკლედ ამოიჩენეს რა. გოგოს რომელსაც 1,500,000 თუ 2,000,000 გამომწერი ყავდა და ნახვებით შესაბამისად კარგი ქონდა. რაღაცა პერიოდი
დააკნინეს რა, თვითონაც ეტყობოდა, იმიტომ რომ არ იყო ისეთი თამამი და ისეთი როგორ ვთქვათ, აი უხეში არ იყო, ანუ კულტურული ნორმალური ადამიანი და ვერ შეებრძოლა ამ მონსტრებს, ესე ვთქვათ და შეეწყო ვიდეოებზეც. და შესაბამისად ნახვევებმაც ნელ-ნელა დაიწყო კრება. ამ ბოლო ხანებში ცოტა ისე წამოიწია რა, მოდით ასე ვთქვათ. ისინი, ვინც მას, ასე ვთქვათ, მიწასთან ასწორებდნენ, საერთოდ ან გაქრნენ YouTube-ის პლატფორმიდან, ან საერთოდ ძალიან დაუვარდეთ ნახვები. მე ამ ისტორიას ხო თვალყურს ვადევნებ და ანუ შედეგი დავინახე ის, რომ ვინც ასე ვთქვათ, ეს ადამიანი მოდით ასე ვთქვათ, ათრია ხო, საბოლოოდ თვითონ აღმოჩნდა ლაფში. ხო, თან ისეთი ის იყო, მოკლედ არ ასე დეტალებში არ მოგიყვებით, მაგრამ ესეთი ამბები. თან ჩემი საყვარელი წიგნის ის იყო, ასე ვთქვათ, ძალიან უყვარს მასაც ბულგაკოვის ოსტატი მარგარიტა. ხო, ესეჩება ესეთი ხმა მაქვს. ხო და ნუ ეს ჩვენი სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის ამ დღევანდელი ასე ვთქვათ სახე არა სადაც უფრო მეტი ლანძღვა ვინმესი გაკრიტიკება მოკლედ სერის მაყურებლები ძალიან ბევრია და რაღაცნაირად მოსწონთ ესეთი კონტენტი ან რაღაც აგრესია სადაც არის მოკლედ აი ესეთი რაღაცები მე მაგალითად პირადად მე მომწონს ისეთი ვიდეოები, სადაც არის ატმოსფერო. შეიძლება თვითონ იუთუბერი იმდენად ვთქვათ არ მომწონდეს სიტყვაზე, მაგრამ ის ატმოსფერო, სადაც ვთქვათ იღებს იმ ვიდეოს და როგორც იღებს და რაღაც აი ეს რაღაცნაირად მახალისებდეს. ხო, ადამიანები ვართ ახლა ყველას ვერ მოვეწონებით, ყველა არ ვერ მოგვეწონება, ხო? ხო, მე მგონი მარტო $100 კუპიურები მოსწონთ. ყველას. ხო. ასე რომ მე მაგალითად არ შემიძლია ესეთი რაღაცის გაკეთება, სპეციალურადაც ვერ გავაკეთებ. ძალიან ბევრი წინისწამება იყო, ძალიან ბევრი რაღაცების დაფრალება იყო. რაზეც თან მეცინებოდა, თან არ მეცინებოდა, იმიტომ რომ ადამიანი ლაპარაკობდა თავის თავიდან გამომდინარე, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ისეთი რაღაცებს მაბრალებდნენ, რაც აი მართლა გასაოცარია. აზრათაც რო არ მომივიდოდა და არ ვიცი, ალბათ კარგად არ მიცნობს, ალბათ კი, პრინციპში ახლა როგორ უნდა იცნობდე ადამიანს, მხოლოდ და მხოლოდ რამოდენიმე ვთქვათ წუთიანი თუნდაც საათიანი ვიდეოდან. ვერ გაიცნობ ადამიანს. მოკლედ როგორც ხედავთ, ნაძვის დავდგი, თან დავდგი ეს იმაზე ცოტა ამაღლებულზე რა, ეგრეთ წოდებულ ტუმბუჩკა. ჩემი ბავშვობის დროინდელი ტუმბუჩკა. ბავშვობაში მიყვარდა ამ ტუმბუჩკაში რაღაცა ვეძებდი ხოლმე რაღაცებს. ხო და მე რესტავრაცია ცოტა რაღაცა გავუკეთე და აქ მაქვს სახლში რა თქმა უნდა ბავშვობის დროინდელი რაღაცები. და რო უყურებ ესეთი თბილი ის მაქვს მოგონებები. ნაძვის დავდგი 1 დეკემბერს და 1 დეკემბერს გააკეთეს ეს გარეგანათებები ჩამოკიდეს, უბრალოდ ჯერჯერობით არ ჩართულა ველოდები. ერთსული მოკლედ ჩართავე. ამ ნაძვისხეს ახლა ვფიქრობ, რაღაცა აკრია თითქოს. ვფიქრობ უფრო განათება შეიძლება რა ვიცი, მოვიფიქრებ რა, რამე იაფიან იმას, აი ეს წერტილოვანი ის რო არის რა, შემოვახვევ მაგასაც მერე ხუთლარად იყიდებოდა ხოლმე, არ ვიცი, ნახავ თუ იქნება ისე ხუთლარად ვიყიდი და შემოვახვევ. და გავაკეთებ ისე როგორც ვაკეთებ ხოლმე რა, ეს USB-ს იმას. ძალიან ბევრი შნურები დამჭა, დამტენების ანუ ფუჭდება რა მალე ეს დამტენები და გადავჭრე და გავაკეთებ რა ჩვეულებრივად. უნდა
სპეციალისტი პეტრე ბუჩკები რო ბუჩკებს ვეძახი მე მაგას ქვია კოდი რეზისტორი თუ რაღაც მოკლედ სახელები არ ვიცი მაგრამ თავი საქმე ვიცი იმას მივაპაიანებ მათ შორის ერთი შნურ შორის კეთდება ესე და ანუ რო იყოს ასე ვთქვათ USB-ზე ესეთი ამბები ხო მეორე წინ დასვ მეგობრებო და ერთი ხომ მოვხსოვე ნიკას ვუხსოვ ალპაკას წინ გასკითხარით წინა ვიდეოში და მეორეც დავიწყე და ზომა მომივიდა ცოტა პატარა არ ვიცი გადავთვალე თითქოს სწორედ გადავთვალე და მომწია დარღვევა და ეხლა სწორია და ასე რომ ვატოლებ რა ვიცი მგონი სწორია ხო რა ვიცი ხო და ვერა და ვერ ჩავამთავრე რომელი საათია ეხლა მალე მოვჭი ამ ვიდეოს გადაღებას მედი ახლა იწერს ზედავდაკ შემთხვევაში მომიწერს ამ ვიდეოს საშლა იმიტომ რომ ხმის გარეშე აზრი არა ხო და ასე ნუ ეს არის ჩემი ყოველდღიური საქმიანობა ეს არის სამსახური სახლში მოვდივარ ვალაგებ სადელს ვამზადებ პატარა დრო როცა მაქვს აი ესე რომ დამждები ყავასაც საჭმელს რომ მივხვდები მაშინ ვიდეოს ვუყურებ და ახლა პანჯარა მაქვს შემოღებული თანანიავი და მოდი სიგარეტსაც მოვწევე სიგარეტი მიდის იქით აქ ცოტა სხვანაირად არის ფიზიკური რაც ვთქვათ კანონები სხვანაირად მოქმედებს მინდოდა იქით პატარა მაშინ ოთახში პანჯარა რომ ჰაერი ნორმალურად შესულიყო და არ შედის ნორმალურად მოკლედ მეგობრებო ესეთი ამბებია გითხარით ჩემი დაკვირვება ჩემი მოსაზრება რასაც მე ვუყურებ არ ვიცი შეიძლება სხვებმაც შეატყო ესეთი რაღაცები და დაკვირვებული ზოგადად რა ვიცი მიყვარს ქართველებს რა ეს ერთმანეთის ლანძღვა და თრევა და საქმეზე რომ იდგება მე ისე მიყვარს ხალხი მე ისე მიყვარს ჩემი ერი და სუფრებზე საქართველოს ლოცვა და ისა და მთელი ამბები და ვინ არის საქართველოს ჩვენი ხალხია ერთი ადამიანის მიმართაც თუ გაქვს რაღაცა უარყოფითი ემოცია უკვე არ არის უკვე სხვა რაღაცა ანუ ამოჩემება აი მაგალითად ახლა ცუდია კარგია ხო შენიანი მე ესე მწავს არ ვიცი ახლა მაგალითად ჩემი უფროსი შვილი ბევრ რაღაცაში ვთქვათ ჩემს მიმართ არ იყო მართალი მაგრამ რას ქვია ჩემი შვილია ხო ანუ ცუდია თუ კარგია ახლა ცუდს არ ვიდახარ ცუდი ნამდვილად არ არის კარგი ადამიანია აქვს ახლა ნაკლი როგორც მე თქვენ ყველას გვაქვს ჩვენი ნაკლი და რაღაცა მინუსები უბრალოდ როცა რაღაცა აშავებს ადამიანი ან ცუდად იქცევა ან არასწორად იქცევა მაინც შენია რა მოდით აი ესე ცოტა უხეშად ვიტყვი ნაგავი ჩემი ნაგავი ხო რა ესეთი ხო არის რაღაცა ანუ ხო და თან წინა ვიდეოში მოვთქვი კიდე არ გავცვლი მე ჩემს სამშობლოს სხვა ქვეყნის ამოთხეზე და ჩემიანი მირჩევნია ჩემი ნაგავი აი ესე ვთქვათ რა ცუდად ჭხერს მართალია ხო მაგრამ ფაქტია რომ არიან ადამიანები რომლებიც როგორ ვთქვათ აი იწვევს რაღაცა უარყოფით ემოციას მაგრამ რომ დაფიქრდე ისიც ადამიანი ისიც ჩვენიანია და რა ვიცი მე ვფიქრობ ენა ტკბილი მოუბარით ამოიყვან გველსა ხო ალბათ ისევ სიკეთე ისევ სიყვარული ასე ვთქვათ გამოაკეთებს ადამიანს ზოგზე ეძახიან კუზიანს ამერიკა ასწორებს თუ რა ასწორებს მაგივე გამბოლომდე მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე არ მეგულება ადამიანი რომელსაც უარყოფით გმირს მოდით ასე დავარგოთ რომელსაც ტკბილი სიტყვით
გული არ მოულო რა, იმიტომ რომ ისიც ადამიანია, იმასაც არ თავის ფიქრები. შეიძლება გააბოროტა ცხოვრებამ, შეიძლება რაღაცა აგრესიული გახდა ის ეს, მაგრამ ყველას აქვს რაღაცა ის პატარა რაღაცა თავის თავში, რაღაცა წენა სიბრალით რაღაცა და აი ეს უნდა ასე ვთქვათ, ალბათ ხალხი რომ ესე იქცეოდა რაღაცა მაგის გამო შეიძლება. მე მაგალითად რომ ხა მომხმარებლებს არ ვაკვირდები ხოლმე და არიან ახლა ზოგი ჩუჩუ და ზოგადად, მაგრამ იცით რა არის აი არახელოვნურად, აი ხელოვნური ძულს ყველაფერი. გულწრფელად რომ გაუღიმებ და გულწრფელად რომ დაელაპარაკები როგორც ჩინაურს, როგორც შენიანს, ხო? იცით ხალხი როგორ ანათებს მერე და ამაზე ძვირფასი ჩემი აზრით არაფერი არ არის. არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაეპყვირო ადამიანს. კი, რაღაცა წაგეჯუჯღუნა, რაღაცა პრეტენზია გამოთქვა, დაელაპარაკე როგორც შინაურს. უთხარი რაღაცა ესე კი შენიშვნა არა. შენიშვნა მაგ დროს როგორ შეიძლება. არც ის რომ აი დაწნარდიან არავითარ შემთხვევაში. უბრალოდ გაესაუბრე. ანუ ახლა მე არ ვიცახი ფილოსოფიაზე. დაელაპარაკე ისე თბილად, ადამიანურად და თქვენ ნახეთ როგორ უცბად შეიცვლება ადამიანი თქვენსკენ. არა მარტო თქვენსკენ, ზოგადად. და რა არის იცით ადამიანმა ეს დაკარგეს იცით ეს მოდი ესე ვთქვათ იმედი სიტყვა დიდად არ მიყვარს, მაგრამ ეს მოლოდინი სიკეთის ხო? ამიტომ არიან რა ესე ჩაიკეტნენ თავის თავში ნიღბები მოირგეს ეს უხეში ადამიანების და ბუზღუნებენ და ბუზღუნდებენ რა. მოკლედ სითბო და სიყვარული და უშუალო შინაურული დამოკიდებულება ყველას მიმართ. აი ეს რო გვექნება ჩვენ ქვეყანაში რა. არა აქვს მნიშვნელობა ის რა ეროვნების არის საქართველოს რომ ვამბობთ, კი, საქართველო. მაგრამ სულ ქართველები ხო არ ცხოვრობთ საქართველოში. არის ძალიან ბევრი სხვა ეროვნების ადამიანები, რომლებიც თაობებით დაიბადნენ და არანაკლებ ის არიან, ხო? და სიმართლე გითხრათ, ალბათ, რა ვიცი, შეიძლება აღიზიანებდეთ ის, რომ ქართველები იძახდნენ ახლა ტელევიზიით და რაღაცა, ხო? ახლა ნაკლები მოქალაქეები და ნაკლები ქვეყნის ისინი არ არიან, ხო? ახლა 3-4-5 თაობა რო აქ დაიბადები, გაიზრდები, ცუდად გვხვდება მაინც ყურში, ხო, რომ შენ შეიძლება ქართველი არ ხარ, მაგრამ აქ ცხოვრობ უკვე ლამიზა საუკუნე, ხო? ხო და ესეთი ფრთხილი დამოკიდებულებაც არის საჭირო. რა ვიცი, მე ესე მიმაჩნია, ხო. და ზოგადად, სამშობლო უფრო სწორი ფორმულირება იქნება და სამშობლოს სიყვარული და ასე ვთქვათ, შენი ქვეყნის მოქალაქეების თანადგომა, ხო. მე ასე მიმაჩნია. რა ვიცი, ეს ჩემი აზრია. ხო და კარგით, ახლა ძალიან გამიყვება ლაპარაკი თქვენთან. ამ ნაძვისას კიდე რაღაცას მოვფიქრებ, გავალამაზებ უფრო და უფრო გავანათებ, იმიტომ რომ მომწონს ეს წარმოვანათებს ნაძვისები და თვალში ეს თვალს უხარია. სათამაშოებს ავისწავად ახალსაც 1-2 წელს ესე შევიძენ და ჩამოვკიდებ. ტრადიცია ეს. ყოველ წელს რა თქმა უნდა რაღაც ახალი უნდა ჩამოვკიდო და წელსაც ესე იქნება. კარგით, მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით. რა ვიცი, ნახოთ საღამოს გვიან მოვალ. 1 საათში უნდა მოვასწრო ახლა სუფის გაკეთება და 2 საათზე უკვე სტარტზე ვარ ხოლმე. იმიტომ რომ უკვე გასვლის წინა ისინი მაქვს ხოლმე და 10 საათზე ვამთავრებ და აღმაშენებლის გამზირი უკვე ლამაზდება და მე არ მახსოვს რომ სხვა დროს ყოფილიყოს ესეთი რაღაცა სიახლეა მგონი და ერთ სულ მოკლედ შეერთება ახლა ეს განათება რაც დააყენეს ნახოთ გადავიღებ კიდევაც თავისთავად კარგით მეგობრებო დროებით და შეიძლება საღამოსაც მოვიდე არ ვიცი ვერ გითხოთ კარგით დროებით